წარმოგიდგენთ ნათია ჯიმშელეიშვილი, ჩემი ფასკუნჯი, შედევრი ლექსი. აი შედევრი. იცი რატომ გიხაროდეს ქართველი რომ გქვია? ბევრ ვაივიშს გადაურჩი თვით უკვდავი გენი. ბევრჯერ იყო მომართული სასიკვდილო ტყვია ბევრჯერ, მაგრამ წყალობა გვაქვს იმ ტყვიაზე ბევრი. მაშინ როცა მაკედონელს გაულაშქრავს ჩვენზე, თავად რომის იმპერიამ განიცადა კლდომა. ჩვენ კი ბევრჯერ დაგვამხეს და წამოვდექით ფეხზე და მუდამჟამ გვიწერია უფლის კართან დგომა. ჩვენ ხომ ისე პატარა ვართ, რუკაზეც არ ჩანვართ. ერთ სოფლადაც არ ვეყოფით უზარმაზარ ქვეყნებს. თუმცა როცა თათრის კაცმა დაიხურა ჩალმა, ჩვენს ქვეყანას ისტორია გავხუნდა მეცხრედ. როცა ინგლისს სახელმწიფოდ ნათლავდნენ და ქმნიდნენ, საქართველოს კულტურა და ხელოვნება ჰქონდა. ინგლისისვე პარლამენტის საძირკველს რომ თხრიდნენ, საქართველოს სასახლეში მეფეთა თბირობდა. ამერიკა რომ შეიქმნა სახელმწიფოდ თქმული, მაშინ ჩვენთან დაიბეჭდა რუსთაველი წიგნად. ჩვენს ქვეყანას ბევრად ადრე ჰქონდა ოქროს ფული და კოლხეთი სულ არ იყო მაშინ ერთი ციდა. შენ ვინ ახარ რომ ასწავლო ცივილიზაცია და მერჩულეს ქვეყნის პატრონს რომ მასწავლო წერა. მე რუსთველით მეგობრობა, ტრფობა მისწავლია ქალის კაცის თანასწორად, როდის დაიწერა. ჩინგის ყაენს, თემურ ლენგს და რომაელთა თარეშს გაუძლო და ფენიქსივით კვლავ ფერფლიდან აღსდგა. მერე ისევ სპარს ოსმალოს ჯარებს ებრძოდა და მათი მკლავიც ვენახივით გასხლა. და რატომ ვართ მიწაწილად დედაღვთისმშობელის? სწორედ იმიტომ რომ გაგვზრდოდა რუსთაველი, ვაჟა, მეფედ მეფე თამარი და აღმაშენებელი დასათვლელად მილიონი ღირსეული დამრჩა. აქ სიმღერით ვიბადებით და სიმღერით ვკუდებით. ომში მღერა, მკაში მღერა, ჭირში, ლხინში მღერა. მზესაც საგალობელი აქვს მიწიერთა კდემით, სიკვდილის საგალობელი ერთვის ცრემლთა დენას. სხვა საბაბი რაღა გინდა რომ გიყვარდეს ერი? იბერიაზე რომ ვფიქრობ, ჟურვანტელი დამდის. აქ ღვინისმა, ლხინის სუფრა სიბრძნით ბედნიერი სადღეგრძელოდ მოგიყვება ისტორიას ნამდვილს. უნდა ნახოთ ქართველების ავაზური ცეკვა. სადარბაზოდ რომ დადგამენ უკვდავყოფილ დაისს, ამ ცეკვაში სივაშკაცეს ყვება ტანის ენა, როგორ ეტრფის კაცს ღირსეულს მოკრძალება ქალის. ვინ არ ეძებს გულამოსკვნით გადაკარგულ საფლავს, სულიკოსას, რომელსაც რომ ცრემლთა დენით ეტრფის, სიყვარულით ატირებულ სიმღერებით ნათქვამს მსოფლიო ხმა აღტაცებით ამ სიმღერას მღერის. დიახ, ისე ამაყი ვარ და გოროზი მთავარ. შექსპირის ინგლისელებზე რუსთაველით მეტი. ველასკესის, სერვანტესის ესპანეთს არ ვგავარ, რადგან ჭავჭავაძე მყავს და ვაჟა ლექსთა ღმერთი. მიქელანჯელოს ქვეყანაო, ფიროსმანი მყოფნის. შენ ჰიუგოს საფრანგეთო ცურტაველი მყავდა. რასაც ვამბობ, ნუ გგონია ცითავხედით მომდის, საქართველო არავის გავს, არც არავის გავდა. მხოლოდ უფალს. მუდამ მყოფელს ხშირად ჯვარზე გაკრულს. ვერასდროს რომ ვერ ჩამოხსნეს, მაინც არი ღმერთი, მიწა არა. საქართველო დააყარეთ ამ გულს. თუ მოკვდები, დაკარგულო ჩემო მიწაო შენთვის. არა, უნდა ვიტრაბახო მაინც ჩემი ერით. 1000 გზის იავარქნილმა ბიზანტიამ თუნდაც არაერთხელ სახეცვლილმა ოსმალეთმა მე ვთვლი და სპარსეთმა გამოცვლილმა ვერ დაგშალა ხურდად. რა ვქნა? ვტირი, ეს ცრემლები არ გეგონოთ გლოვა. მე ამ ქვეყნის ცა ვარ, წვიმად დადენილი ოფლი. ქართველებო, იბერია გაბწყინდება როცა თითზე სათვლელი არ ვიყოთ უპირველეს ყოვლის. თუ კი სადმე, თუ კი რამე სათაყვანო მოსჩანს, ხმა გავარდეს საზეიმო არა სამტრო თოფის. ქართველებო, საქართველოს მოვუაროთ, მორჩა საქართველოს ერთი მუჭა ერთგულება ყოფნის. აი, ბრავო.